მე ვარ მარიამი ადარვა, 31 წლის, დაბადებული გაზრდილი საქართველოში, მეგრელი. ნახევრად აფრიკელი. მე მაინტერესებს როგორ აღმოჩნდი აფრიკიდან პირდაპირ სამეგრელოში. დედა მყავს მეგრელი კვარაცხელია. ნუ მოკლედ ჩამოვედით საქართველოში და მერე უკვე ნახევრად თბილისში, ნახევრად სამეგრელოში გავიზარდე, ესე ძალიან საყვალად. მეგრულიც იცი მე როგორც ვიცი. რა თქმა უნდა, მაშინ ეხლა უნდა დაგტესტო. სკანგული აფირო? თუ არა სწორად ვიძახი? არა, სკანგული ვაფირო. კი ბატონო, შენ შემოგევლე. მასი მიორქი. მე შემიყვარხარ. ანუ ნამდვილად მეგრელია მეგობარი. ბავშვობიდან ყოველ წელს ჩავდივარ სამეგრელოში, იმიტომ რომ ანუ სამეგრელოს გარეშე, რა ვიცი, ვერ წარმომიდგენია. ჩვენი მაყურებლისთვის ექსკლუზივი. ართი კოჩი გუმორთუ დო ოსურს გირიგენქია ოსურს მაგრამ მუოსური ნანა გვალო გაკეთენ სიაჰონა. ბრავო, ბრავო.